Республикури партиис лидерებმა თელავის შემდეგ მეორე შეხვედრა რეგიონებში გორში გამართეს. პარტიის ხელმძღვანელები მხარდამჭერებს და დაინტერესებულ პირებს შეხვდნენ, შეხვედრისას რეგიონში არსებულ აქტუალურ საკითხებსა და პრობლემებზე მსჯელობდნენ. შეხვედრა პროექტის ღია საუბარი რესპუბლიკელებთან ფარგლებში გაიმართა. ჩამოვდივართ რესპუბლიკური პარტიის ხელმძღვანელობა ლიდერები პარლამენტის წევრები დღეს უკავს ჩვენ პარლამენტის წევრების თემოთ ხვდებით ჩვენი პარტიის წევრებს მხარდამჭერებს გულშემატკივრებს ვისაც აინტერესებს ჩვენთან საუბარი მთელი რეგიონიდან დღეს არიან აქ წარმოდგენილი ჩვენი მხარდამჭერები და გულშემატკივრები ისე როგორც პარტიის წევრები ქარელიდან კასპიდან გორიდან ხაშურიდან და ჩვენ ყველა თემაზე ვისაუბრეთ რაც მათთვის საინტერესოა ეს არ არის მხოლოდ იმ დატვირთვის რომ ეს იყოს პარტიული კუთხით არამედ ჩვენ გვაინტერესებს ესე თქვა რას ვაკეთებ ჩვენ თვითონ პარტიის წევრები, რომლებიც უკვე მუნიციპალიტეტებში ვართ დასახმებულები და რას გავაკეთებ სამომავლოდ.